During all this time of the war, ომის სრული პერიოდის განმავლობაში უკრაინისთვის 177 მილიარდი დოლარის დახმარების გამოყოფას მოეწერა ხელი. Თუმცა მოდით ვიყოთ გულწრფელები. ჩვენ ამ თანხის ნახევარიც კი არ მიგვიღია. ჩნდება კითხვა, არის თუ არა ეს ყველაფერი კორუფციის შედეგი და თუ ასეა, ვისი მხრიდან ხდება აღნიშნული კორუფცია. მოდით მოვიყვანოთ ერთი მაგალითი. როდესაც ამერიკა დახმარებას გვიგზავნიდა, ეს გახლდათ ამერიკული თანხა და ამავდროულად ამერიკული იარაღი, რომლის შესყიდვაც აღნიშნული თანხის მეშვეობით ხდებოდა. ჩემი როგორც პრეზიდენტის განკარგულებაში არსებობდა სატვირთო თვითმფრინავები, თუმცა ისინი ომის გამო მალევე უკრაინიდან ევროპის სხვა ქვეყნებში გადავიტანეთ. და მინდა გითხრათ, რომ სატვირთო თვითმფრინავების ეს ფლოტი საკმაოდ კარგი და განვითარებულია. ვინაიდან ჩვენი სატვირთო თვითმფრინავები სხვა საჰაერო სივრცეში იმყოფებოდა, მე ამერიკელებს ვთხოვე მოეცათ შესაძლებლობა, რომ აღნიშნული თვითმფრინავები უკრაინისთვის გამოყოფილი დახმარების ტრანსპორტირებისთვის გამოგვეყენებინა, რათა ტრანსპორტირების ხარჯები შეგვემცირებინა. ვისი იარაღის გადმოზიდვას ვაპირებდით? რასაკვირველია, ისევ ამერიკული კომპანიების მიერ წარმოებული იარაღის. თუმცა ჩემს თხოვნაზე ამერიკისგან უარი მივიღე. საბოლოოდ კი ჩვენი სატვირთო თვითმფრინავების ნაცვლად ეს იარაღი ამერიკულმა სატვირთო თვითმფრინავებმა გადმოზიდეს. მაგრამ ეს ყველაფერი დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. ჩვენ შეგვეძლო მიგვეღო მეტი იარაღი, თუმცა ამისთვის ძალიან დიდი თანხები უნდა გადავგეხადა. ჩემი კითხვა გახლავთ შემდეგი. არის თუ არა ეს კორუფცია? ან ლობიზმი, ან რაც გინდათ ის დაარქვით. რა არის ეს? თქვენ გულისხმობთ კორუფციას ამერიკული კომპანიების მხრიდან? დიახ, გულისხმობ მათ ამ გადაწყვეტილებას. აღნიშნულ გადაწყვეტილებას სხვადასხვა კომპანიები ლობირებდნენ. თუმცა მე არ შემეძლო აღნიშნულზე ხმამაღლა მესაუბრა, ვინაიდან ჩემს ინტერესში არ შედიოდა სკანდალის გამოწვევა და ასევე შესაძლოა ამ ყველაფერს დახმარების შეჩერებაც გამოეწვია. ჩნდება კითხვა, თუ ჩვენთვის გამოყოფილია 177 მილიარდი და აქედან მხოლოდ ნახევარს ვიღებთ, ვინ დგას ამ ყველაფერს უკან? თუ თქვენ ამ თანხის მეორე ნახევარს მიაკვლევთ, იპოვით კორუფციასაც.